ავტობუსს ველოდები. სკამზე ჩამოვჯექი, გვერდით ახალგაზრდა გოგონა ზის. ტელეფონშია შემძრალი. გარშემო ვერავის ამჩნევს. ჩემსკენ ხომ არც გამოიხედა და აი იმ ახალგაზრდა ბიჭმა მე რამდენად აუარ-ჩაუარა, გასაუბრებას ვერ ბედავს. გოგონა კი ყურადღებასაც არ აქცევს, თავიც კი არ ასწია. აი ახალი თაობა გუნებაში ვბუზღუნებ ჩემთვის. ვირტუალური ურთიერთობა ურჩენიათ რეალურს. გოგონის შეხედე ბიჭს, ასწიე თავი, მოწყდი მაგ ჩატს თუ ფეისბუქს თუ კიდე რაღაც ჯანდაბას. შეხედე, კარგი ბიჭი ჩანს, ხელში წიგნი უჭირავს, ტელეფონიც ჯიბეში უდევს. მიაქციე ყურადღება, ასწიე თავი, შეხედე, გააბედინე გამოლაპარაკება. არა, თავს არ ასწევს. ამასობაში ჩემი ავტობუსიც მოვიდა. არა, რას ჩაჰყურებს ასე, გავიფიქრე და წამოდგომისას მის ტელეფონში ჩავიჭყიტე. ჩავიჭყიტე და გაოცებისაგან გავშეშდი. გოგონა ტელეფონში ჭადრაკს თამაშობდა. პატივისცემის ნიშნად ქუდი მოუხადე. არა, ქუდი არ მხურებია, თორემ ნამდვილად ასე მოვიქცეოდი. ჭადრაკს თამაშობ? მიუბრუნდი ბიჭს. ბატონო? მე? არა, რატომ მეკითხებით? დაიბნა ღვაწილი. შანსი არა გაქვს, ვუთხარი და ავტობუსში ავედი.